ხალხზე გაზრდილი მუსტანგზე ამხედრებული ზარმაცი ოპოზიციონერები. ეხა ძვირადღირებული მუსტანგით. მანამდე სისხლი როა გამშრალი შენი პროცენტებით ხალხს. ნუ პოლიტიკოსად როგორ უნდა მივიჩნია ხა საბაკუაძე. კონტუშებზე გაზრდილია. ვის აკრიტიკებს თაკო ჩარკვიანი და რატომ ურჩიეს მას თავად წამოწვეს რუსთაველზე? ოქრა ბულკებს მეც ჭამდი ბავშვობაში და ძალიან მიყვარდა. რისი მომდანიც არ უნდა იყოს ეს გზა მის ნამდვილობას მე დავიჯერებ მაშინ როდესაც რუსთაველზე ლეიბზე წამოწოდილ ქალურ თაკო ჩარკვიანს დავინახე. ტაივანური დოლარი ქართულ პოლიტიკაში. დიახ, სამოქალაქო იდეას აქვს პარტნიორული ურთიერთობები ტაივანში არსებულ ორგანიზაციებთან. თინა ხიდაშელის ფონდის ვრცელი განცხადება და მხოლოდ ორი წინადადება დაფინანსებაზე. ეხლა უკვე აღარ გვიკვირს, თუ რატომ იყო მათი განცხადებები ესეთი მტრული ჩვენი ქვეყნის მიმართ. ისინი ამ განცხადებებს ტაივანის, ანუ დაფინანსებული ინტერესებიდან გამომდინარე აკეთებდნენ. იღებს თუ არა სამოქალაქო იდეა თანხებს ტაივანის სახელმწიფოსგან? უნდა გადაიხადო თუ არა ვალი? ჩვენ გვინდა ისმინა, სადაც ჩვენ ვიცხოვრია მთელი ჩვენი ცხოვრება. ხალბატონმა დარეჯან დვალ მაგნიშული ქონება შეიძინა 2018 წელს. ერთი ოჯახის მრავალწლიანი ფინანსური დავა და ბანკირი პოლიტიკოსის გამოცდილება. ჩვენ თვითონ ზვასი რაღაცა არ ხდებოდა. ახლა არც ახლა არ ხდება. მოდი ყველამ თავის სინდის შეხედოს, თავის გულს ჩაიხედოს, ის როგორ ასახლებდა კონკრეტულ კომერციულ ბანკებს, ცხადია გულისხმობდა მათ ლიდერებს. წელიწადის რა დროს უნდა მოხდეს გამოსახლების პროცესი? ეთერშია კურიერი 9:00-ზე. ნათია ლაზაშვილთან და დავით კაკულიასთან ერთად. თქვენ უყურებთ კურიერ 9:00-ზე. დღეს 24 იანვარია, გიყვები დღის მთავარ თემებსა და მოვლენებს საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა. კონტრაქტი გაფორმებულია მსოფლიოს მაღალ ანაზღაურებადი PR კონსულტანტებიდან ლელომ ნაციონალური მოძრაობის ყოფილი ლობისტი დაიქირავა. პოლიტიკურ ველზე მესამე ძალის ამბიციით გამოსული პარტია არჩევან სააკაშვილის არჩევანზე აკეთებს, თუმცა ექს-პრეზიდენტს 2012 წელს ჯერემი როზნერმა არ გაუმართლა. არ იმუშავა არც მისმა მანიპულაციებმა სოციოლოგიურ კვლევებში. გაამართლებს თუ არა ხაზრაძის მიერ გადახდილი ფული იმავე პოლიტექნოლოგში, პარტიას, რომელიც წინა პარლამენტში 3%-ით მოხვდა, ახლა ბარიერის გადასალახად მინიმუმ 5% სჭირდება. თუმცა ამ გამოწვევის წინაშე მხოლოდ ლელო არდგას გავრცელებული ცნობით, როზნერის საქართველოში მხოლოდ მამუკა ხაზარაძის პარტიისთვის არ არის მოვლინებული და მისი რჩევებით ის პოლიტიკური სუბიექტებიც ისარგებლებენ, რომლებსაც ქართული ოცნება კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას უწოდებს. სხვა პარტიები ამბობენ, რომ ამ გარიგებასთან არაფერი აქვს საერთო. ლელომ კი ჯერემი როზნერის დაბრუნება ქართულ პოლიტიკაში უკვე აღიარა. ამერიკელი პოლიტექნოლოგი რამდენიმე დღეა საქართველოშია, თუმცა ქართულ მედიასთან არ ჩნდება. ასე მოხდა დღეს საღამოსაც. რამდენიმე საათი წინ ვაკეში მდებარე რესტორანში გამოჩნდა ლელოს გენერალური მდივანი, თუმცა მედიის დანახვის შემდეგ იქ მეტი აღარავინ მისულა. რასაც ხედავს ირაკლი კუპრაძე, მარტო ვახშმობს, თუ რესტორანში დაგეგმილი იყო საქმიანი შეხვედრა. ლიკა ალელიშვილი გუყვება ადგილიდან. ნათია, დავით კაფეში ვაკეში მდებარე ერთ-ერთ რესტორანში შეხვედრა რომ უნდა შემდგარიყო ლელოს წევრებსა და მათ PR კონსულტანტს ჯერემი როზნერს შორის, ამის შესახებ ინფორმაცია მედიას პარტიიდან ჰქონდა, თუმცა აქ მხოლოდ ირაკლი კუპრაძე გამოჩნდა და მან გააკეთა მცირე კომენტარი, თქვა რომ ის აქ სხვა მიზნით იმყოფებოდა, არ იყო საქმიანი შეხვედრა და მხოლოდ სავახშმოდ მოვიდა. თუმცა მას შემდეგ, რაც ამ რესტორანთან შეიკრიბნენ მედიის წარმომადგენლები და ჩვენი კამერა გამოჩნდა, აქ აღარ მოსულან, აღარ გამოჩენილან ლელოს სხვა ლიდერები და არც მათი PR კონსულტანტი, რომელსაც მეორე დღეა უკვე ლელოს წევრები მედიას უმალავენ. ბულკი საჭმელად არ მოსული. როზნერს ხვდებით ყოველდღიურ რეჟიმში, ზოგჯერ ფიზიკურად, ზოგჯერ დისტანციურად. ჩვენ მასთან თანამშრომლობთ, ამაში დასამალი არაფერი არ არის. ირაკლი კუპრაძეს ჯერჯერობით რესტორანი არ დაუტოვებია, როგორც მოისმიათ, მან მცირე კომენტარი გააკეთა მხოლოდ მედიასთან. დღეს არ გამოჩენილან ამ რესტორანთან ლელოს სხვა ლიდერები და არ გამოჩენილა PR კონსულტანტიც, რომელიც მეორე დღეა უკვე მედიასთან არ ჩნდება, თუმცა თბილისში იმყოფება და ლელოს რჩევებს აძლევს. დღეს დღის განმავლობაში, ისევე როგორც გუშინ, ლელოს კარი დახურული იყო მედიისთვის.
Partia Lelos care mediistui stresat sta xurul iga. Liderul ma jurnaliste bisecă trups isep oficiis gare tupa suhes. Naționaluri mozra obidan Leloshi gada sulp iar consultant tandak aushirabit partiis dam puznebel ma comentarii arga ageta. Mamuka Khazaradzisgan ganskhoobit Irakli Kupradzem da dastura rom Jeremy Rosner tanda mis lobistur kompaniastan Lelom contracti ukve gaaforma da Tbilisi mqopi. Sazogadoebrivi azris manipulaciis specialisti mat politikuri sa comunicațio strategiis shemushaveba shekhmareba. Es ari adamiani romelits dges chirdeba kartul politikas da chirdeba lelos da sore da amitom gaaforma lelom khelshekruleba mattan satanamshomlot. Is ikneba chveni mrcheveli momdevno politikur sakmianobashi internet resursebshi davsverchot Jeremy Rosneri saheli da tsavikitkhot misi biografia. Mediis informatsiit opozitsiur partiashi konsultanti natsionaluri mozraobis dasavleli lobistebis jgupma miavlina. Am fakts bolo dgheebshi Tina Bokuchavas mier gaketebuli gantskhadebebits adasturebs, saidanats irkveva rom natsionalur mozraobas Lelosa da Rosneris tanamshoblobis shesakheb informatsia tsinasts'ar khonda. Informatsiis sakhit vitsodi, ro es adamiani ert konkretul opozitsiur partiastan mushaobs. Lelosa da natsionaluri mozraobas საერთო პიარ კონსულტანტი არ უკვირთ მმართველ გუნდში. Ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ლელო და მიხეილ სააკაშვილის პარტია ერთი პოლიტიკური პლატფორმაა. ერთი პარტია და მათი შემადგენელი ნაწილი, მათი შინაარსი აბსოლუტურად იდენტური, არ ზოგავენ თანხებს იმისთვის, რომ საკუთარი დაზიანებული და გამწვდარი რეპუტაცია საზოგადოებაში რაიმე სახით გამოასწორონ, რომლის ამორტიზაციის ხარისხიც არის იმდენად მაღალი, რომ არა თუ როზნერი არანაირად რეალურად პიარ კუთხით მართლაც წარმატებული ეგრეთ წოდებული პიარ შეკების დაქირავებაც რომ მოხდეს გამორიცხულია. Opoziției naționalistuisat Lelosa da naționalur mozraoba shoris mzgavseba da saerto upro metia vidre ganskhoeba. Amboben imasats rom Jeremy Rosneris rchevebi Saakashvilis partiis mzgavsad martskhisgan verts Lelos daitsavs. Soret Rosner researchis kulevas iqenebda naționaluri mozraoba 2012 tselsats archevnebis dros sazogadoebriv azrze gavlenis mosakhdenats da amorchevels naționaluri mozraobis upiratesobasa da gamarjvebashi artsmunebda. Mi ver davijirebo sagazo upi adamiani sheizleba აღფრთოვანებული იყოს ნაცების ყოფილობის და საშინელება ხდება რაც ლელოში ხდება, მაგრამ პიარი კი არა, არაფერი არ უშველი თუ ასე გააგრძელეს. ამიტომ მე არ ვიცი რა ურთიერთობა აქვს ლელოს და ნაცებს, ლელოს ზოგადად რა ასე ხვითელ ნაცებს პროპაგანდა ეგრე ნაცების რიტორიკაზე ზიან, მაგრამ პოლიტიკურად სულიად ერთ მსგავს პოზიციაზე დგან. არ ვიცი რა მოტივები ჰქონდა ლელოს, როდესაც ამ კონკრეტულ პირთან გააფორმა კონტრაქტი, მაგრამ ერთ-ერთი წიგებირება შეიძლება იყოს ის, რომ მან იცის ადგილობრივი კონტექსტი. Umravlesobis tsevrebis ganskhadebit Saakashvilis lobistis Leloshi portireba tsinasar gatvlili gegmis natsilia. Martvel gundshi miichneven rom martskhistvis ganzirul opozitsias PR strategi Rosneris rchevebi ver ushvelis. Jeremy Rosneri bunebrivia mis shesakheb informatsia ikneboda natsnobi natsionaluri mozraobis liderebisatvis, radgan storet mat daakvalianes ertits da meorets მასწავლებელიც და მოსწავლეც რომ ერთმანეთს დაკავშირებოდნენ და ამის გულისთვის აწყობდნენ გარკვეულ ვოიაჟებს და ასე შემდეგ და ინსტრუქციებს იღებენ. ეს შუაშისტები ეგრეთ წოდებული, რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობისგან იღებენ კულუარულ მითითებებს და ინსტრუქციებს და ასრულებენ კიდეც. ეს ალბათ ნაციონალური მოძრაობისთვის სასარგებლოა ორგვარად, რომ ერთი რომ მიიწებებს და მეორე რომ აბსოლუტურად საკმსყურში იქნება თავისი ერთ-ერთი ფთა რომ ჭკუვით მოიქცეს. მე ვარაუდობ, რომ შეიძლება გუშინაც თქვა ეს უკვე და შეიძლება უახლოეს დღეებში მიხვდეს ეს კაცი, რომ ამ ყველაფრიდან უბრალოდ არაფერი არ გამოვა რეალურად და წარუმატებლობისთვის განწირულია რეალურად მისი პირადი წყალებში მოღვაწეობაც, ამ ლელოსთან იქნება ეს თუ ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებული. ოპოზიციისთვის რჩევების მიცემა როზნერს უკვე დაწყებული აქვს. მასთან კონსულტაციის შემდეგ ცდილობდა ოპოზიცია მსოფლიო ბანკის რეიტინგის გადაფარვას, რომელშიც კორუფციასთან ბრძოლაში საქართველო ლიდერია.
Lelos Tako Charkuyanits akritikebs khali deputati Rustavolis gamzirze parto mashtabian saprotesto aktsiebs sitkhos, tumtsa tulis rom amis unari mis kolega opozitsionerebs ara aqt. Mamuka Khazaradze Mustangze amkhedrebuli Sababuadze bulkze agazrdilis ki visats Georgi Gakharias imedi aqs politikurat betsi am sitqobis adresatema Charkuyanis uetsari tavdasqmis mizezi ver gaiges. Zarmatseba tsodebul Gakharias da Khazaradze Charkuyanis vis pasukhis gatsema daezarat. Leloshi ki isits aghiares rom matrigebshi puntushebis khvebsats uqvart. Kanonisa da samartlis nostalgias qarvebsa da leibebze strategia aghmashenebelits iziarebs kartul ochnebas opozitsiashi dapirispireba ar ukurs Girchiki urchevs Charkuyans jer tava tsamotsvas Rustavolze da amit mistses magaliti zarmatseps. Ra gaxta Tako Charkuyanis uetsari gatskharebis mizezi da ratom gaaxsenda leibebis aktsia Keti Zantaraia ganakzobs temaze saubars. Tako Charkuyanistvis opozitsiis umravlesoba aris umokmedo da rogorts is atskhadebs es araertkhel bolo periodchi dadasturda rogorts kanonis da samartlis lideri atskhadebs tu opozitsiuri partiebis liderebs surt rom politikur protseshi kondet mishnelovani roli isini unda gamovidnen komfortis zonidan dges Tako Charkuyanis mtsvave kritikis gansakutrebuli obyektebi iqnen Mamuka Khazaradze da Georgi Gakharia da mat Tako Charkuyanma dges Zarmatzi ambițiuri politicosebi uzoda. Coen hart, zarmatzi ambițiuri opoziționere. Ambițiuri, tumca, zarmatzi opoziționere. Și Tako Charkuyani, Georgi Gakharia, Sada Mamuka Khazaradze, zgulismops. Partia Kanoni da Samartlis, lider matres araerti, epiteti gamoiqena mati sakmienobis shesapaseblat. Khazaradze, sport Mustangis avtomobili shiaxsena lelos tsevrs, Sababuadzes ki puntushebi. Charkuyani ambobs, rom opoziționerma kolegebma misi ert-erti inițiativa araseriozulad aghikves da stored es gaxda am shepasebis. Tu metki vambopt chven rom da sashishroeba ak shen kveqanas gadabarebis mashin metki khakhno karvebi unda kukondes Rustavolze da leibebi daqrili im karvebshi tko moglitsine asat sakitkhebze opozitsia aris zarmatsi da komfortshi mqopi khakhi qvelpes gdznobs da chero ekha dviradghirebuli mustangit manamde sisxli roa gamshrali sheni protsentebit khalks da Khazaradze ro kkhia absolut mevakhsheuri protsentebi kho politicos bazat dar omel idealinze melaparakebi amitom ar mjera me fake tipebis chatar miwechne politicosat rogom da miwechnea kha Sababuadze puntushebze gazdelia da es chans da puntushebze kide verketdeba politika okna bulkeps mets chamdi bavshobashi zan miqvarda adresatebma Charkuyans ar upasuxes Gakharias tanagundelebma kanoni da samartlis khelmzghanelis ganzkhadeba tavdasxma daghikves leloshiki Charkuyanis pozitsias interesul zodes. Lelo sa a cutari gegma, sua arasaciro politicuri gaugebari mozdraobebi, ჩვენთვის tu sarali sa interesul. Colectivul inat mozdraobat sa modim iat taus cu esmis, sa e gerecha, sa sa cilu comentari, mi se cunta leibebi da tosta da tos. Opozițiur partii epșoriz da pe rispireba Martol Zala și Aru, cât sa parlamentul umravle sub isteura vizgan schadebit oponente bism tavari problema, isa arom sa zogadoe bism harda gera arakut. Mașe uzle gavi de scuțea și bagram, ikteba da mersul ne-a Martol, carvețon ne leibebtan leta, sa zogadoe bas ჩვენ მასთან ვერ ხედავთ ხოლმე და ვერ შეხლავთ ლეიბების თაყვის მიმართ რაღაც განსაკუთრებული ინტერესი გააჩნია ამ ხალბატონს გამჩნდარი და ამორტიზირებულ პოლიტიკურად ამორტიზირებულ ოპოზიციას არ უშველის Strategia აღმაშენებელი დღეს ერთადერთი ოპოზიციური პარტია აღმოჩნდა, ვინც Charkuyanis პოზიცია ნაწილობრივ გაიზიარა გიორგი ვაშაძის გუნდისთვის. Ქუჩის აქციები მისაღებია, თუმცა ამ ეტაპზე მათ დღის წესრიგშიც სხვა საკითხები დგას. ოპოზიციური პარტიების მეორე ნაწილი Charkuyanisგან მეტ დამაჯერებლობას მოითხოვს. მის ნამდვილობას მე დავიჯერებ მაშინ, როდესაც Rustavolze Leibze წამოწოდილ ქალაქ Tako Charkuyans დავინახა. ჩვენ არ გამორიცხავთ არც ქუჩას, არც პროტესტს, მაგრამ ამ წუთას ორიენტირებული ვართ იმაზე, რომ ერთმანეთს შევეჯიბროთ, არა თქვა სიძულვილის ენაში და ტალახის როლაში, არამედ ერთმანეთს შევეჯიბროთ საქმის კეთებაში. Opozițiur partiebși arsebul urtul vitarebaze sau obroben martul zalași, cartul oțneba și ațxade bendrom. Sazuga duebis ganzgobi șețului simțteloba oponentebis marțxi de asrudeba. Facție bi una gau marton ertmaneț opoziție și rogurți ceans, sua alternativa, garda, destrucții sa carcoului areulobi șetalaze bi sa sazuga duebis, realurat mați atmele araperi arau. Martoli partia დარწმუნებულია, რომ 2024 წლის არჩევნების მოახლოებასთან ერთად ოპოზიციურ პარტიებში განხეთქილება უფრო მასშტაბური გახდება და მათ შორის დაპირისპირებაც გამძაფრდება.
Taiwanuri dolari da sahipato tamashi chinetdan tinakhi dashelis fondma ramdenime dghiani fikris shemdeg vtseli pasuxi dazera. Samkhalko ideis ganzkhadebis teksti martlat sakmaud vtselia, tumtsa taiwanur dafinansebaze ik mkhod ramdenime tsinadadeba. Bevri tsaria chinur kompaniebze romeltats fondi reputatsia shelakhuls utsadebs da artseria araperi ertiani chinetis pozitsiebze printsipze radgan NGO tulis rom es misi sakme ara. Igeps tu ara puls Taiwanis khelisuplebis mier dapuznebuli fondebidan chveni Taiwanis sakhmtsipos dafinanseba arasdros khoni atskhrebs tavdatsvis qopili ministris arasamtorobo organizatsia romsets sakutar webgwerdze utseria rom 5 tselia ikvlebs da akvirdeba sakartveloshi chinetis sakmianobas es mashi rodesats misi donorebis mizani chinuri gavlenebis tsinaagdek brzola da kidev erti ghia tsqaroebi dasturdeba rom am taiwanuri fondebidan ert-erti Taiwanis sagare utsqebis dapuznebulia ramiznebi aks rodis dapuzda da vin aris Taiwanis Democratic Fondis martvelobashi Lila Javakhishvili saubrebs. Taiwanis fonds demokratiistvis, romelits 2003 წელს საგარეო საქმეთა სამინისტრომ დაარსა, ხელმძღვანელობს ტაივანის პარლამენტის თავმჯდომარე, ტაივანის მთავრობისგან დაფინანსებულ ორგანიზაციას ზედაპირდაპირებას უწევს სწორედ ტაივანის მთავრობა, ასევე პოლიტიკური პარტიები. ოფიციალურ განმარტებაში წერია, რომ ფონდი გრანტებს რამდენიმე პირობით იცლება, რომელთა შორის უმთავრესია იმ საკითხების გადაწყვეტა, რომელიც ჩინეთმა ქვეყნის შიგნით და გარეთ წამოჭრა. Თავდაცვის ყოფილი მინისტრი ტაივანურ ფონდებთან თანამშრომლობას ორგანიზაციის სახელით გავრცელებული განცხადებით ეხმაურება. წერილი ვრცელია, თუმცა უპასუხოდ დარჩენილი შეკითხვები დამატებით კითხვებს აჩენს. განცხადებაში წერია, რომ სამოქალაქო იდეა დაფინანსებას არაერთი ქვეყნის საელჩოსგან იღებს, თუმცა უარყოფს ტაივანის სამთავრობო ბიუჯეტიდან მიღებულ თანხებს. ხიდაშელის ორგანიზაცია პოზიციას არც ჩინეთის ტერიტორიული მთლიანობის აღიარებასთან დაკავშირებით აფიქსირებს. Ჩვენ არ ვართ საგარეო საქმეთა სამინისტრო, შესაბამისად არ გამოვხატავთ რომელიმე სახელმწიფოს აღიარების ან არაღიარების შესახებ პოზიციას. არასოდეს არც სამოქალაქო იდეას და არც თინათინ ხიდაშელს ტაივანის დამოუკიდებლობის აღიარების შესახებ განცხადება არ გაუკეთებია და ასეც ვერც ვერასოდეს მოისმენთ. დიახ, სამოქალაქო იდეას აქვს პარტნიორული ურთიერთობები ტაივანში არსებულ ორგანიზაციებთან. შეცდომა ტაივანი გაფინანსებთ, ვინაიდან განსხვავებით ჰოლანდიის, ნორვეგიის, დიდი ბრიტანეთის და ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობებისგან, სადაც სამოქალაქო იდეას დაფინანსება საელჩოების შესაბამისად პირდაპირ ან სახელმწიფოსგან აქვს წლების განმავლობაში, ჩვენ ტაივანის სახელმწიფოს დაფინანსება არასოდეს გვქონია. ნამდვილად გვქონდა და იმედი გვაქვს მომავალშიც გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა ჩვენს პარტნიორებთან ტაივანიდან, რომლებიც კერძო დამოუკიდებელი ორგანიზაციები არიან და შესაბამისად ჩვენს მიერ წარდგენილი ინიციატივა ტევების მოწონების შემთხვევაში დაფინანსებასაც გამოყოფენ. ხიდაშელი ტაივანური ფონდების დამოუკიდებლობას ამტკიცებს, თუმცა საპირისპირო სადასტურებს საჯარო დოკუმენტაცია. სამოქალაქო იდეის ერთ-ერთი დონორი ტაივანის ფონდი დემოკრატიისთვის სწორედ ტაივანის ბიუჯეტიდან ფინანსდება. ფონდი საგარეო საქმეთა სამინისტროს შექმნილია და მას ტაივანის პარლამენტის თავმჯდომარე ხელმძღვანელობს. ინფორმაცია საჯაროა. 2020 წლის 5 მარტს საკანონმდებლო იუანის პრეზიდენტი იუსი კუნი ტაივანის ფონდი დემოკრატიისთვის თავმჯდომარედ მეექვსე ვადით აირჩიეს. ვადის ამოწურვის შემდეგ ფონდის ხელმძღვანელის თანამდებობაზე დატოვეს. თავდაცვის ყოფილი მინისტრის კიდევ ერთი დონორი ორგანიზაცია Double Sync Club, რომლის მიზნებს შორის ჩინური პროპაგანდის და გავლენების წინააღმდეგ ბრძოლა. ჩვენი სამუშაო ფოკუსირებულია ჩინეთის მავნე ზემოქმედების ოპერაციების, დეზინფორმაციული კამპანიების და მათი ზემოქმედების კვლევაზე ჩვენ მიერ შემუშავებული ციფრული ხელსაწყოებისა და მეთოდოლოგიების მეშვეობით. თინახი დაშელი ორგანიზაციის სახელით გავრცელებულ განცხადებაში წერს, რომ ტაივანის ფონდიდან მხოლოდ $5000 აქვს აღებული. მართულ გუნდში ფიქრობენ, რომ საჯარო ინფორმაციის გარდა თავდაცვის ყოფილი მინისტრი დაფინანსების სხვა წყაროებს არ ამხელს. ეს არის მცდელობა დამალოს მოცემულობაც, მოცულობაც და რაოდენობაც იმთახების, რომელიც ტაივანიდან მოედინება. ალბათ სწორედ ამიტომ იყვნენ ეს ადამიანები ასე ისტერიკაში, როდესაც იყო პროექტი შესაბამისი კანონის მიღების. საქართველოს და ჩილეს გააჩნია სტრატეგიული ურთიერთობა, არის უმნიშვნელოვანეს პარტნიორი საქართველოს და ჩინეთი, შუადერეფნის ეკონომიკური ფაქტორი ალბათ მოეხსენებათ და სწორედ ამ წარმატების საწინააღმდეგო განცხადებებს აკეთებენ ეს ადამიანები. გამოვიდნენ და თქვან აღიარებენ თუ არა ერთიანი ჩინეთის მოცემულობას. საქართველო მხარს უჭერს ერთიან ჩინეთს. საქართველოსვე გააჩნია უმძიმესი პრობლემები ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით. სამოქალაქო იდეა, რომ ტაივანის მთავრობისგან ფინანსდება, ამაზე არც ხიდაშელის ორგანიზაციის პარტნიორი
პარტნიორი პოლიტიკოსები საუბრობენ, თუმცა პრობლემას ტაივანური ფონდებისგან მიღებულ დაფინანსებაში ვერ ხედავენ. ამტკიცებენ, რომ თავდაცვის ყოფილი მინისტრის პოლიტიკური ხედვა ორგანიზაციის დონორების ინტერესებთან კავშირში არ არის. დიახ, ტაივანი არის დემოკრატიის კუნძული ჩინეთში. ტაივანი თავადი ჩინეთის მიერ არის აღიარებული როგორც სერიოზული ავტონომიის მქონე თვითმმართველი ერთეული. ვინც ჩინეთის დამოუკიდებლობას ხარს უჭერს, ტაივანთან ურთიერთობა აკრძალული აქვს. ევროკავშირის და ნატოს ქვეყნებიდან ფინანსდება სამოქალაქო იდეის ძალიან მნიშვნელოვანი საქმიანობები. ის, რაც კანონით არ იკრძალება, ნება დართულია. მე რაც განცხადებაში ვნახე, არის არა სახელმწიფო დაფინანსებაზე, არამედ საუბარი არის ფონდზე. და ნებისმიერი ფონდი მუშაობს ესეთ. რა მნიშვნელობა აქვს ანთინა ხიდაშელოს ან ვინმე სხვას, რა ტიპის ხედვა აქვს საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაში, მათ შორის აღიარებასთან დაკავშირებით. ქართული ოცნების შეფასებით თავდაცვის ყოფილი მინისტრის და მისი პარტნიორების ანტიჩინური განცხადებები ეროვნულ ინტერესებს აზიანებს და მიმართულია საქართველოს, როგორც ჩინეთის სტრატეგიული პარტნიორის წინააღმდეგ. უმრავლესობაში აცხადებენ, რომ ხიდაშელის გამონათქვამები სწორედ მისი დამფინანსებლის ტაივანის სამთავრობო ფონდების მიზნებიდან გამომდინარეობს. ისინი ამ განცხადებებს ტაივანის, ანუ დამფინანსებლის ამ შემთხვევაში ინტერესებიდან გამომდინარე აკეთებდნენ. შესაბამისად, ახლა უკვე აღარ გვიკვირს, თუ რატომ იყო მათი განცხადებები ესეთი მტრული ჩვენი ქვეყნის მიმართ. ბოლომდე კიდევ ვერ ამბობენ სიმართლეს, როგორ ჩანს, იმიტომ რომ იციან, რომ მათ დასამალი აქვთ. ეს დასამალი არის ზუსტად ის, რომ მოქმედებენ არა საკუთარი ქვეყნის, არამედ დამკვეთის ინტერესებიდან გამომდინარე, მათ შორის საკუთარი ქვეყნის საწინააღმდეგო. ეს რომც არ აღიარონ უნებრივად ჩანს, იმიტომ რომ პირდაპირ თავს ესხმი ქართულ ჩინურ ურთიერთობებს, მაშინ როდესაც შეერთებული შტატები, ევროკავშირი საჯაროდ პირდაპირ ამბობენ და ამას ჩვენ ვხედავთ, რომ ურთიერთობები უნდათ რომ დაამყარონ ძალიან კარგი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასთან. რას ვთავაზობთ, ქალბატონი ხიდაშელი? ტაივანთან დავამყაროთ სტრატეგიული პარტნიორობა და ჩინეთთან გავწყვიტოთ? ტაივანური ფონდებისგან დაფინანსების მიღების შესახებ ინფორმაციის გავრცელების შემდეგ თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა წერილი ორგანიზაციის სახელით გამოაქვეყნა. თუმცა ხიდაშელის პერსონალური ტონი ერთ მონაკვეთში მაინც იკითხება. ხალხის ძალა ნიურნბერგის ქართულ პროცესს ითხოვს განსაზღვრელთა სკამზე საზოგადოებრივი მოძრაობის განცხადებით კოლექტიური ნაცმოძრაობა უნდა მოხდეს. იდეის ავტორების განცხადებით წინა ხელისუფლების დანაშაულების სიავრცელია, იწყება ადამიანთა წამებით და მთავრდება 2008 წლის ომის დროს ქართული ტერიტორიების ოკუპაციით. ხალხის ძალაში თვლიან, რომ სააკაშვილის პარტია და მისი სატელიტები გლობალური ომის პარტიის აგენტები არიან. ხალხის ძალის სამიზნეა პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილიც, რომელსაც უმრავლესობის წევრები მომავალ არჩევნებზე ორროლში ხედავენ. ოპოზიციური პარტიები ხალხის ძალის განცხადებას წინა საარჩევნოდ ოპონენტების დისკრედიტაციის მცდელობას უწოდებენ და დარწმუნებულები არიან, რომ არანაირი ქართული ნიურნბერგი არ შედგება. ქართული ოცნება კი თვლის, რომ ქართულმა ხალხმა განაჩენი ნაციონალურ მოძრაობას ჯერ კიდევ 2012 წელს გამოუტანა. ადამიანების წამება, ბიზნესის რეკეტი, ელიტური კორუფცია, არჩევნების გაყალბება, ტელევიზიების მიტაცება, ქვეყნის ტერიტორიების რუსეთისთვის ჩაბარება. ეს იმ დანაშაულთა არასრული ჩამონათვალია, რომლის გამოც ხალხის ძალის აზრით კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა უნდა გასამართლდეს. მოძრაობაში ამბობენ, რომ ეს არის აგენტურა, რომელიც ერთი ცენტრიდან, გლობალური ომის პარტიიდან იმართება. არჩევნების მერე მოხდეს აუცილებლად რეჟიმის, რასაც ქვია ნაცმოძრაობის გასამართლება თავისი ანასხლეტებით და თავის პოლიტიკური კლასტერებით. ეს არის დროა თუ ზურაგიჩი ჯაფარიძე თუ იქ იქნება ეს ნებისმიერი მიმართულება, რომელიც დღეს სტრატეგია აღმაშენებლად მოინათლა და ასე შემდგომ. ოპოზიციაშიც კი ისინი აზიანებენ საზოგადოებას და სახელმწიფოს და ისინი ამას არც მალავენ, ამ ზიზღს არც მალავენ თავიანთი ქვეყნის საწინააღმდეგოდ. ამიტომაც არის საფრთხე, რომ თუ არ გასამართლდება ეს პოლიტიკური რეჟიმი ნაცმოძრაობა, ბუნებრივად იქნება სულ ეს რეჟიმი და ლიდერები იმ ფუნქციებში, რომ სულ მუდამ შეეცდებიან, რომ აყანყალონ სახელმწიფო და სახელმწიფო ინსტიტუტები. გასამართლების იდეას არასერიოზულად აღიქვამენ იმ პარტიების წარმომადგენლები, რომლებსაც ხალხის ძალა კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობაში მოიაზრებს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ წინა საარჩევნოდ მათ დისკრედიტაციას ცდილობენ. რაც ხელისუფლებაში მოვიდნენ 2012 წლიდან, ნაცვლად იმისა, რომ ებრძოლონ სიღარიბეს, ებრძოლონ უმუშევრობას, ებრძოლონ ინფლაციას, ებრძოლონ კორუფციას, კორუფციაში თავად ჩაფლულნი ებრძვიან ქვეყნის მთავარ პროდასავლურ ოპოზიციურ ძალას და თავად დასავლეთს. რამდენი წელია ხელისუფლებაში არის? 12 წელია, ხო? 12 წელია ხელისუფლებაში არის, ფრონტის გაკეთებამდე გააკეთეს.
Მოძრაობა ხალხის ზალაში ამბობენ, რომ გლობალური ომის პარტია კრიზისში მყოფი ოპოზიციის დახმარებას, ეგრეთ წოდებული შუაშისტური ძალის შექმნით ცდილობს და არჩევნებამდე არჩევანს სააკაშვილსა და ზურაბიშვილს შორის გააკეთებს. წერილში საუბარია კონკრეტულ სქემაზეც, რომლის მიხედვით ოპოზიციამ ბარიერის გადალახვა უნდა შეძლოს. თუ ომის პარტია სააკაშვილში მეტ საარჩევნო რესურს დაინახავს, ზურაბიშვილი მას შეიწყალებს. თუმცა სქემაში საუბარია ექს-პრეზიდენტის ციხეში დარჩენის ვერსიაზეც. ამ შემთხვევაში ხალხის ძალის წევრების აზრით სალომე ზურაბიშვილი პრეზიდენტის თანამდებობას დატოვებს და ლელო შეუერთდება. შესაძლოა ამ ბლოკს მიუერთონ მელია გვარამიაც. მათი ფუნდამენტი არის აბსოლუტურად მორყეული, მათ მხოლოდ პაიკებით თამაში უწევთ, იმიტომ ფიგურალურად რეპუტაცია შელახული არც ერთი წარმომადგენელი მათ არ ყავთ. არჩევანს ახლა აკეთებენ, რომელი წამოწიონ სალომე ზურაბიშვილი თუ მიხეილ სააკაშვილი. ეს დამოკიდებულია იმაზე, რომელი უფრო ვთქვათ შედარებით ერთმანეთთან მეტ ასე ვთქვათ რეპუტაციულ სარგებელს მოიტანს პარტიისთვის. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ისინი ერთმანეთში ერთიანდებიან, ერთმანეთში ნაწილდებიან, მაგრამ შორდებიან საზოგადოებას. პარტია ლელოში პრეზიდენტთან პოლიტიკურ კავშირს ამ ეტაპზე უარყოფენ, თუმცა ადასტურებენ, რომ სალომე ზურაბიშვილის სურვილის შემთხვევაში მზად არიან მას ლელოს კარი გაუღონ. სალომე ზურაბიშვილი არის ბევრი მხრივ საინტერესო პოლიტიკოსი, რომელიც აქტიურად და ენერგიულად იცავს იმ სწორ ღირებულებით შინაარს, რაც აქვს ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ საზოგადოების დიდ უმრავლესობას. ამიტომ პირადად ჩემთვის ის არის საინტერესო პოლიტიკური ფიგურა. ის თუ სადაპირებს სალომე ზურაბიშვილი და აპირებს თუ არა საერთოდ თავისი პოლიტიკური კარიერის გაგრძელებას, ეს ნამდვილად არ ვიცი. რახანაც ზურაბიშვილი არის ქართველი პოლიტიკოსი, რომელიც პროდასალველია, მათ შორის მისთვისაც პოტენციურად ჩვენი კარი რა თქმა უნდა არის ღია. კოლექტიურ ნაცმოძრაობას პოლიტიკური განაჩენი საქართველოს მოსახლეობამ ჯერ კიდევ 2012 წელს გამოუტანა. ასე ფიქრობენ მართვალ გუნდში. ქართული ოცნების ლიდერები დარწმუნებულები არიან, რომ საზოგადოების უმდობლობას ოპოზიციის მიმართ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებიც გამოაჩენს. პოლიტიკური თვალსაზრისით ნაციონალურ მოძრაობას მიესაჯა უკვე 8 არჩევნებია ის ადგილი, სადაც უნდა იყოს ის, მაგრამ ალბათ უნდა იცოდეს ხალხმა უფრო მეტი, ხალხი ღირსია რა, უფრო მეტი იცოდეს. თეთრი ლამბით არის ნაკერი ის, რასაც ახორციელებენ ისინი: დესტრუქცია, ქვეყნის ჩამოშლა და აბსოლუტურად ხალხის წინააღმდეგ ცურვა თავისი ინტერესების სასარგებლოდ. არაერთხელ გამოუტანა პოლიტიკური განაჩენი ქართულმა საზოგადოებამ ნაციონალურ მოძრაობას, მიუხედავად იმისა, რომელ ნიღაბს იქნება ამოფარებული ნაციონალური მოძრაობა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ეს გაცილებით მეტად მნიშვნელოვანია პოლიტიკური განაჩენი და აქედან გამომდინარე ამ თვალსაზრისით ვფიქრობ, რომ ეს პარტია უკვე გასამართლებულია. რეალურად დარწმუნებული გახლავართ, რომ ასეთივე იქნება რეზულტატი და ეს განაჩენი უცვლელად დარჩება 2024 წლის შემოდგომის არჩევნებსაც. გლობალური ომის პარტიის და საქართველოში ოპოზიციური ძალების შესაძლო კავშირზე და საერთო პოლიტიკურ მიზნებზე საზოგადოების ინფორმირებას მოძრაობა ხალხის ძალა მომავალშიც აპირებს. საქართველოს 4 ქვეყანაში ახალი ელჩი ყავს: ჩინეთი, იორდანია, ქუვეითი და ისრაელი. დიპლომატებს პრემიერ-მინისტრი დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში შეხვდა. ირაკლი ღარიბაშვილმა პირველი შეხვედრა ჩინეთში საქართველოს ახალ ელჩთან, პაატა კალანდაძესთან გამართა. განიხილეს 4 ქვეყანას შორის არსებული სტრატეგიული პარტნიორების ძირითადი მიმართულებები და პრიორიტეტები. ასევე ყურადღება გამახვილდა გასულ წელს ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში პრემიერ-მინისტრის ვიზიტზე, რომლის დროსაც თანამშრომლობა სტრატეგიული პარტნიორობის დონეზე გადავიდა. პრემიერ-მინისტრი და ახალმა ელჩმა მხარეების მიერ განსაზღვრული გეგმის განხორციელების საკითხებზეც იმსჯელეს. საქართველოსა და იორდანიას შორის ურთიერთობები განიხილეს პრემიერ-მინისტრმა და ახლადანიშნულმა ელჩმა იორდანიის ჰაშიმიტურ სამეფოში არჩილ ზულიაშვილმა. საუბარი შეეხო იორდანიაში ქართული კულტურის ცენტრის მშენებლობის მნიშვნელობას. აღნიშნა, რომ პროექტი გასული წლის დეკემბერში სამთავრობო კომისიის ხდომაზე დამტკიცდა. პრემიერ-მინისტრმა ელჩთან თანამდებობაზე დანიშნა მიულოცა და მომავალ საქმიანობაში წარმატებები უსურვა. მესამე ელჩი, ვისაც დღეს ირაკლი ღარიბაშვილი შეხვდა, ნოშრევან ლომთათიძეა. ის საქართველოს დიპლომატიურ მისიას ქუვეითის სახელმწიფოში უხელმძღვანელებს. საუბარი ახალ ელჩთან შეეხო ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავების მნიშვნელობას სხვადასხვა სფეროში, მათ შორის სავაჭრო და ეკონომიკური მიმართულებით. ნოშრევან ლომთათიძე ელჩად დანიშნავდა საგარეო საქმეთა სამინისტროს საერთაშორისო ეკონომიკურ ურთიერთობათა დეპარტამენტის დირექტორად მუშაობდა. საქართველოს ახალი ელჩი ყავს ისრაელში. ზაზა კანდელაკთან შეხვედრაზე საუბარი შეეხო ქვეყნებს შორის არსებულ მჭიდრო პარტნიორულ და მეგობრულ ურთიერთობებს. ირაკლი ღარიბაშვილმა ელჩთან ისრაელთან თანამშრომლობის პრიორიტეტული მიმართულებები და სამომავლო გეგმები განიხილა. ყურადღება დაეთმო ახლო აღმოსავლეთში განვითარებულ მოვლენებს. ირაკლი ღარიბაშვილმა ზაზა კანდელაკსაც მიულოცა ახალ პოზიციაზე დანიშნა.
Unda Mukhtari qo tu ara Kekelidzis pirveli nomridan Khatiashulebis ojakhis gamosakhleba da romeli mkharia martali davashi gushi Mukhtari Khmauriani gamosakhlebis protsedura romlis drosats 20 adamiani daakaves dges modave mkhari shetavazebit gagzelda. Tarijan Duali romlats Kekelidzes emdebarebina jer kidav 2018 cel sajero auktsionze sheidzna im shemtkhoeshi tu Khatiashulebis mastan pretenziebi ar eknebat msadaris mat Kavtaradzis kuchaze arsebuli udzravi khoneba gadastes. Shetavazebas Khatiashulebi arigeben da irtsmnebian rom zgavsi garigeba riskeb sheitsavs. Bankebisa da kerzo mevakhshebistvis valis ar gadakhtis gamo gamosakhlebis tema aktivurat ganikhileba kartul politikur spektrshits mat choris Mamuka Khazaradze romelits atskhelebs rom mis bankshi mushaobisas mzgavsi formit gamosakhleba ar khteboda. Ყველანაირი სამართლებრივი მორალური ზომა იყო დასრულებული და ამოწურული ამ ქალბატონის მიმართ. ხატიაშვილების ოჯახის გამოსახლებას კეკელიძის პირველი ნომრიდან წინ მრავალწლიანი დავა უძღოდა. დარეჯან დვალმა, რომელიც დღეს აღნიშნულ ბინას ფლობს, ფართი საჯარო და აუქციონზე 2018 წელს შეიძინა. ბინას გადმოხვა მარინე ხატიაშვილის ვალიც, რომელიც ადვოკატის თქმით დვალმა დაფარა. უძრავი ქონების მესაკუთრის ინტერესების დამცველი განმარტავს, რომ გამოსახლებამდე სასამართლო პროცესების გარდა შეთანხმების მცდელობებიც იყო, თუმცა ხატიაშვილი ყველა შეთავაზებაზე უარს ამბობდა. შეთავაზება დვალს ახლაც აქვს. ადვოკატი ამბობს, რომ თუ კი ხატიაშვილის ოჯახი ბინის ახალ მესაკუთრეზე ზეწოლა შეწყვეტს, დარეჯან დვალი მზადაა მათ ქავთარაძის ქუჩაზე არსებული უძრავი ქონება გადასცეს. 7 წელია ვერ ფლობს საკუთარ უძრავ ქონებას. შეძენის დროს მას გადმოყვა მარინე ხატიაშვილის ვალი დამატებით, ეს იყო ჯამში $15,000, რომელიც იმ წელსვე გაისტუმრა ქალბატონმა დარეჯან დვალმა. სანამ მოხდებოდა გამოსახლება, იყო შეთავაზება მარინე ხატიაშვილის მიმართ. დღევანდელი მდგომარეობით კიდევ ყველაფრის მიუხედავად ქალბატონი დარეჯან დვალი იჩენს კეთილნებას, თუ კი ისინი შეწყვეტენ მუქარას ზეწოლას ფსიქოლოგიურ ტერორს ქალბატონ დარეჯან დვალზე, ის უძრავ ქონებას ქავთარაძის ქუჩაზე მდებარეს აჩუქებს ისევ ქალბატონ მარინე ხატიაშვილს. შეთავაზებას არიღებს ხატიაშვილის ოჯახი, სადაც იმ რისკებზე საუბრობენ, რაც უძრავი ქონების ჩუქებას ახლავს თან. გიორგი კიკნაველიძე ამბობს, რომ გამოსახლების მიუხედავად ისინი კეკელიძის პირველ ნომერში არსებული ბინის დათმობას არაპირებენ და დარეჯან დვალის წინააღმდეგ ბრძოლას გააგრძელებენ. როგორც გავარკვიეთ, როცა ბინას ნაჩუქრობით გადმოგიფორმებენ, ერთი წლის მანძილზე ამ ხელშეკრულების გაუქმების უფლება აქვს ბინის მეპატრონეს, ანუ სავარაუდოდ იმ ბინიდან მეერ გამოსახლებასაც გვიპირებდნენ, მაგრამ ჩვენ არ გვინდა ის ბინა. კეკელიძის ქუჩაზე განვითარებული მოვლენები დღეს პოლიტიკური შეფასების საგანიც გახდა. მათ შორის საკითხს აფასებს მამუკა ხაზარაძე, ლელოს ლიდერი და თბილისის ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს ყოფილი თავმჯდომარე, რომელიც ამტკიცებს, რომ მისი ხელმძღვანელობის დროს ბანკი მოვალეებს კერძო საკუთრებას არ ართმევდა. ყველა ქვეყანაში მსგავსი რამ ზამთარში არის აკრძალული, ეს არის კატასტროფა. ჩვენ დროს მსგავსი რაღაცა არ ხდებოდა. შემ დოს მსგავსი რაღაცა არც ახლა არ ხდება. ყველა თავის სინდის შეხედოს, თავის გულს ჩაიხედოს, ვინ ვის როგორ ასახლებდა კონკრეტულ კომერციულ ბანკებს, ხადია გულისხმობდა მათ ლიდერებს, რომელიც დღეს პოლიტიკურ ლიდერებად, ახალად გამოცხა პოლიტიკურ ლიდერებად გვევლინებიან. სტატისტიკა სხვა ფაქტებზე მეტყოლებს. ირკვევა, რომ 2012 წლის 1 იანვრიდან დღემდე TBC ბანკმა დავალიანების დაბრუნების მიზნით 1085 უძრავი ქონება გაყიდა და მეტიც. ბანკი აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ აუქციონზე გატანილ და მოქალაქეებისთვის ჩამორთმეულ ამ ქონებას ყიდულობდა. TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე კი ამ დროს სწორედ მამუკა ხაზარაძე იყო, რომლისგან განსხვავებით ოპოზიციის მეორე ნაწილი ამბობს, რომ ვალს აღების შემთხვევაში დაბრუნება უნდა. ვალს ჭირდება გადახდა ნებისმიერ შემთხვევაში, თუ აღიარსებს მექანიზმი. როგორც შეიძლება ადამიანი აიძულო რომ გადაიხადოს, არანულს არ გადაიხადოს, ხო, თემი სისტემა საბანკო სისტემა დგას ამაზე. თვალი არ გადაიხადე, გასაგებია, რომ ის ქონება, რომელიც უზრუნველყოფად იყო ჩადებული, მას კარგავ. ყველა ეს ცვლილება, რომელიც ბოლო 10 წლის მანძილზე იყო მიღებული მოვალეების დასაცავად, ეგრეთ წოდებული, და მეახსენენ არის გასაუქმებელი. სახელისუფლებო გუნდში ამბობენ, რომ კონსტიტუცია ყველა მოქალაქეს იცავს და მესაკუთრის უფლებების დაცვა სახელმწიფოს ვალდებულებაა. ქართულ ოცნებაში განმარტავენ იმასაც, რომ ასე დროს კანონისა და ემოციების ერთმანეთისგან გამიჯვნა აუცილებელია. სასამართლოს გადაწყვეტილებების აღსრულება, ამაზე სახელმწიფო რასაკვირველია უარს ვერ იტყვის. სხვა შემთხვევაში დაგვრჩება მაგალითად საკუთრების უფლება დაუცველი და ბევრი ისეთი უფლება, რომელიც ფუნდამენტური უფლება გახლავთ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ რეგულირდებოდეს ან მაქსიმალურად მობიერება სარჩენდეს სახელმწიფო, როდესაც ასეთი ტიპის აქტივობები იგეგმება, ეს უნდა იყოს თავის ადგილას. ქართულ მოოცნებამ შემოიტანა სასამართლოს კომპონენტი და რეფორმინდა ეს პროცესი და უფრო გახდა ის ჰუმანური, თუმცა როგორც ჩანს საკმარისი არ არის. ჩვენ რაც საჭირო არის, რა თქმა უნდა ადაპტაციას გავუკეთებთ.
თბილისის ცენტრში აღსრულების ეროვნული ბიუროს თანამშრომლებმა სახლიდან ოჯახი ხმაურისა და პროტესტის ფონზე გუშინ გამოასახლეს. რამდენჯერმე მოხდა დაპირისპირებაც. აღსრულების ეროვნული ბიუროს ინფორმაციით, ამ პროცესში ბინაში მყოფმა ადამიანებმა სამაშველო სამსახურისა და აღსრულების პოლიციის მიმართ სავარაუდოდ ციტაკის სპრეი გამოიყენეს, რის შედეგადაც რამდენიმე პოლიციელი დაშავდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით კი ადგილზე შეკრებილებმა სამართალდამცველებს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფაც მიაყენეს. საცხოვრებელი ბინის ფანჯრებიდან ისროლეს სხვადასხვა სახის ნივთებიც. უწყებამ გუშინ 20 პირი დააკავა, მათ შორის 18 ადმინისტრაციული წესი. ტორსკი აღსრულების ეროვნული ბიუროს ავტომობილის დაზიანებას ედავებიან. Napit მსაჯულთა ვერდიქტი ბავშვობის მეგობრის მკვლელობისთვის. ხელვაჩაურის რაიონის სოფელ განთიადში მომხდარი მძიმე დანაშაულისთვის მოლდოვის მოქალაქე ქართულ ციხეში 10 წელს გაატარებს. კურიერმა დღეს ამ მძიმე დანაშაულის დეტალები ექსკლუზიურად გაარკვია, მათ შორის მოიპოვა მკვლელობიდან რამდენიმე საათში დანაშაულის ადგილზე გადაღებული ვიდეო მასალა და დამნაშავის გადაადგილების მარშრუტი. გამოძიებით დადგენილია, რომ 36 წლის სერგეი სკაუნმა გასულ წელს ბავშვობის მეგობარს ფიცრით თავის არეში 3 სასიკვდილო დარტყმა მიაყენა. Amis შემდეგ დამნაშავე მეგობრის ცხედარი სახლში დატოვა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. Მოკლული ალექსეი დარიევის სახლში მეზობლებმა იპოვეს და ადგილზე პოლიცია გამოიძახეს. Უკვე რამდენიმე საათში კი სკაუნი ბათუმში დააკავეს. დამნაშავემ დაკითხვისას განაცხადა, რომ მეგობართან კონფლიქტი ოთახში შუქის ანთების გამო დაიწყო, რაც შემდეგ სისხლიან ანგარიშსწორებაში გადაიზარდა. საწინააღმდეგოს ამტკიცებს მოკლულის ოჯახი, რომელმაც დღეს კურიერს განუცხადა, რომ 27 წლის ალექსეი დარიევი მეგობარმა წინარე მოკლა. Ეს კადრები, რომელიც კურიერმა ექსკლუზიურად მოიპოვა სოფელ განთიადში, მკვლელობიდან რამდენიმე საათშია გადაღებული. Კადრებში ჩანს, თუ როგორ შედის ორი ადგილობრივი მცხოვრები დანაშაულის ადგილზე, სადაც მათ ტახტზე საბანში გახვეული ცხედარი ხვდებათ. Poliția sora de mezoblep magamoizahes. Poliția stavreco. Moklului Moldovis Mokalake, Alexei Darievia. Ის მეგობართან ერთად ბათუმში მშენებლობაზე მუშაობდა. Სწორედ სამშენებლო სამუშაოების დროს წარმოქმნილი კონფლიქტი გახდა მკვლელობის მოტივი. 36 წლის სერგეი სკაუნმა მეგობარს ბლაგვის აგნით თავის არეში რამდენიმე ჭრილობა მიაყენა. Გვამის საბანში გაახვია და შემთხვევის ადგილი დატოვა. შეხვევი ჰქონდა ასეთი პატიანოში, მუხავიანდიანები რომ ასე პატარა ბალში გადაგული ქონდა სახელს. Ან ცხედარი ქონდა გახვეული და დედაც შეხვედი ქონდა, სისხლებით და მიმხმარი ქონდა სახეზე. Საქმის მასალებში დევს ვიდეო კამერის ჩანაწერებიც, რომელიც მკვლელობის შემდეგ დამნაშავის მარშრუტს ასახავს. კადრებში ჩანს, რომ სერგეი სკაუნი ბათუმის ქუჩებში ზურგჩანთით გადაადგილდება. ის სამართალდამცველებმა მიღებული შეტყობინებიდან რამდენიმე საათში ბრალდებული სახით დააკავეს. კურიერმა გამოძიებისთვის მიცემული მისი ჩვენებაც მოიპოვა. Მე და ალექსეი ვიყავით ბავშვობის მეგობრები. საქართველოში 2023 წლის იანვარში სამშენებლო სამუშაოებზე ჩამოვედით. იმ დღეს უკვე გვიანი იყო. მე მეძინა, როცა ალექსეი შემოვიდა ოთახში და შუქი აანთო. ეს არ მესიამოვნა. კონფლიქტი მოგვივიდა, რის გამოც ავიღე ხის ნაჭერი და სამჯერ დავარტყი თავში. შემდეგ ავიღე ხელჩანთა და გამოვედი სახლიდან. Კურიერი დღეს მოკლულის ძმასაც ესაუბრა. ანატოლი დარიევის ინფორმაციით, მისი ძმა ბავშვობის მეგობარმა ძინარე მოკლა. ჩემმა ძმამ ის თვითონ ჩამოიყვანა საქართველოში სამუშაოდ, ახლო მეგობრები იყვნენ, მაგრამ სერგეის პათოლოგიური სიმთვრალე ჰქონდა. მან ჩემი ძმა მძინარე მოკლა. მადლობელი ვარ გამოძიების, დამნაშავემ დამსახურებული სასჯელი მიიღო. მოკლულის ოჯახისგან განსხვავებით გამოძიებით უკმაყოფილოა დაცვის მხარე. ბრალდებული ცდილობდა ნაფიცი მსაჯულები და ერწმუნებინა, რომ დანაშაული გაუფრთხილებლობით ჩაიდინა. დაცვის მხარის მიერ ნაფიცი მსაჯულებისათვის ალტერნატივის სახით შეთავაზებული იქნა, რომ ბრალდებული ნაცვლად გაზრახველობისა დამნაშავედ ეცნოთ გაუფრთხილებით სიცოცხლის მოსურვაში. თუმცა საბოლოოდ ნაფიცსაჯულთა მიერ 8-ზე ანუ 4 მსაჯულმა გაიზიარა დაცვის მხარის პოზიცია, სამწუხაროდ 8 მსაჯულმა არ გაიზიარა და 8-4-ზე იქნა გადაწყვეტილება მიღებული. საქმის პროკურორი კურიერთან ამბობს, რომ ბრალდების მხარემ სასამართლოში არაერთი უტყუარი მტკიცებულება წარადგინა, მათ შორის მკვლელობის სიარაღი, ექსპერტიზის დასკვნები და მოწმეთა ჩვენებები. სწორედ ამ მტკიცებულებებზე დაყრდნობით ნაფიცმა მსაჯულებმა 37 წლის სერგეი სკაუნი განზრახ მკვლელობაში დამნაშავეცნეს. ბრალდება იყო აბსოლუტურად დასაბუთებული და სამართლიანი და კარგია, რომ საზოგადოება ისევე როგორც ნაფიც მსაჯულთა მიერ განსახილველ საქმეების უმეტეს შემთხვევაში
ამჯერადაც ჩვენს მხარეს დადგა. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროკურორმა ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ დაიცვას ადამიანის უფლებები, თუმცა მხოლოდ პროკურორის ძალისხმევა ვერ გამოიღებს შედეგს საზოგადოების მხარდაჭერის გარეშე. Განზრახ მკვლელობაში მსჯავრდებული მოლდოვის მოქალაქე უკვე სასჯელ აღსრულების დაწესებულებაშია. ნაფიც მსაჯულთა ვერდიქტის საფუძველზე სასამართლომ მას 10-წლიანი პატიმრობა შეუფარდა. Donald Trump კვლავ ლიდერობს რესპუბლიკური პარტიის პრაიმერიში შტატების 55 პრეზიდენტმა არჩევნებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შტატში ნიუ-ჰემშირშიც გაიმარჯვა. ტრამპთან პოლიტიკური ბრძოლის მარათონში კვლავ დამარცხდა მისი ერთადერთი კონკურენტი ნიკ ჰეილი, რომელმაც ექს-პრეზიდენტს გამარჯვება მიულოცა. განსხვავებით დონალდ ტრამპისგან, რომელმაც კონკურენტს დამცინავი განცხადებით უპასუხა და თქვა, რომ ნიკ ჰეილის ცუდი ღამე ჰქონდა. ტრამპმა მორიგი გამარჯობა ჯო ბაიდენის გასაკრიტიკებლადაც გამოიყენა და პრეზიდენტს დასცინა. ექს-პრეზიდენტი აცხადებს, რომ მოქმედ პრეზიდენტს არც ორი წინადადების გადაბმა შეუძლია და არც სენიდან დამოუკიდებლად ჩასვლა. ნიუ-ჰემშირში დონალდ ტრამპის ტრიუმფი იმის ნიშანია, რომ რესპუბლიკური პარტიის პრაიმერიზის ფინალში ექს-პრეზიდენტი გავა. ამის შემდეგ კი უკვე ნოემბერში მას ოვალურ კაბინეტში დასაბრუნებლად ბოლო ბრძოლა ექნება. Შიდა პარტიული არჩევნები ნიუ-ჰემშირში დონალდ ტრამპმა მოიგო და საპრეზიდენტო ნომინაციის მოპოვებას კიდევ ერთი ნაბიჯით მიუახლოვდა. აიოვას კენჭის ხრის შემდეგ ნიკი ჰეილი უკვე მეორე შტატი წააგო და ექს-პრეზიდენტის უპირატესობა ისევ დიდია. ტრამპს ამჯერადაც არ გაუშვია შანსი ხელიდან ნიკი ჰეილის შესახებ დამცინავად ელაპარაკა. She didn't win, she lost. მას არ მოუგია, მან წააგო. გასულ კვირას პატარა პრობლემა ჰქონდა და დესანტისიც განაცხენდა, რადგან ჰეილი გამოვიდა და თავი მოგვაჩვენა, რომ აიოვა მოიგო. არავის მივცეთ უფლება წაიღოს გამარჯვება, როდესაც მას ძალიან ცუდი ღამე ჰქონდა. პატარა შეტყობინება ნიკის, ის ვერ მოიგებს. ნიკი ჰეილის არჩევნო მარათონის მიტოვებას არაპირებს, თუმცა უკვე მეორე შტატში წაგების შემდეგ მას სავარაუდოდ გაუჭირდება დონორების დარწმუნება კამპანიის დაფინანსება გააგრძელონ. განსხვავებით ტრამპისგან, ჰეილიმ კონკურენტს ნიუ-ჰემშირში გამარჯვება მიულოცა. მინდა დონალდ ტრამპს გამარჯვება მივულოცო. მან ეს დაიმსახურა და ეს უნდა ვაღიარო. ამობენ, რომ შეჯიბრი დასრულდა. ეს არ არის და მათთვის სიახლე მაქვს. ნიუ-ჰემშირი პირველია ქვეყანაში, თუმცა ბოლო არ არის და შეჯიბრის დასრულებისგან ჯერ შორს ვართ. ნიკი ჰეილი დიდი იმედით უყურებს თებერვალში დაგეგმილ პრაიმერს სამხრეთ კაროლინაში, რომელიც მისი მშობლიური შტატია და იქ გუბერნატორი იყო. თუმცა გამოკითხვების შედეგები მისთვის არასაიმედოდ გამოიყურება და ტრამპი ჰეილის მნიშვნელოვნად უსწრებს. ჰეილისთვის არახელსაყრელ გარემოს ისიც ქმნის, რომ სამხრეთ კაროლინაში გაცილებით მეტი რეგისტრირებული რესპუბლიკელი და ცოტა დამოუკიდებელი ამომრჩეველია ვიდრე ნიუ-ჰემშირში, რომელიც ჰეილიმ წააგო. დონალდ ტრამპს მივეცი ხმა. ის ერთადერთია, ვინც არ გაიყიდება. ვერ მოისხიდიან და გულწრფელია. ხმა ნიკი ჰეილის მივეცი. საუკეთესო კანდიდატია. შიშობ ტრამპთან ძალიან დიდი ქაოსია და მის თავს ბევრი რამ ხდება. დონალდ ტრამპთან ერთად იზეიმა ნიუ-ჰემშირში გამარჯვება ვივეკ რამასვამიმ, რომელიც საარჩევნო მარათონს ტრამპის სასარგებლოდ ჯერ კიდევ აიოვაში გამოეთიშა. რაც ამაღამ ნახეთ არის ის, რომ ამერიკა უპირველეს ყოვლისა ამარცხებს ამერიკას ბოლო ადგილზე. დემოკრატებიდან ნიუ-ჰემშირის პრაიმერი ბაიდენმა მოიგო, თუმცა ის ბიულეტენებში არ შეუტანიათ. მხოლოდ მიწერილი კანდიდატი იყო და შედეგები არ ეთვლება. რესპუბლიკელების კალენდარში შემდეგი კენჭის ხრა 8 თებერვალს ნევადაში და ამერიკის ვირჯინიის კუნძულებზე გაიმართება. დემოკრატებს კი პრაიმერები რამდენიმე დღით ადრე სამხრეთ კაროლინასა და ნევადაში ექნებათ. დელეგაციასთან ერთად სამუშაო ვიზიტით ბაქოში იმყოფება განათლების მინისტრი გიორგი ამილახვარმა შეხვედრა გამართა აზერბაიჯანელ კოლეგასთან, რომელთანაც ქვეყნებს შორის თანამშრომლობის გაღრმავების საკითხები განიხილა. შეხვედრაზე აღნიშნა, რომ სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში უკანასკნელ წლებში კიდევ უფრო გაძლიერდა სექტორული თანამშრომლობა. საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის ასევე მიმდინარეობს ინტენსიური მუშაობა ერთობლივ საგანმანათლებლო პროექტებზე. განვიხილეთ თანამშრომლობის ყველა მიმართულება დაწყებული, ზოგადი განათლების მიმართულებით, პროფესიული განათლების, უმაღლესი განათლების. ჩვენთან ერთად იმყოფებიან ასევე ჩვენი უნივერსიტეტის, წამყვანი უნივერსიტეტის რექტორები და მოხდება ასევე მათ კოლეგებთან თანამშრომლობის გაღრმავების შეთანხმებები. ასევე, რაც მნიშვნელოვანია, ვგეგმავთ ერთობლივ კვლევით პროექტებს. საბოლოო ჯამში იყო ძალიან შედეგიანი და ნაყოფიერი შეხვედრა და შევთანხმდით, რომ კონკრეტული სამუშაო ჯგუფები შეიქმნება სამინისტროებს შორის, რომლებიც ყველა იმ პრობლემას და გამოწვევას უპასუხებენ, რომელიც დღეს ორ ქვეყანას შორის განათლების და მეცნიერების კუთხით გვაქვს. ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა საქართველოსთან. ბაქოში ჰქონდა მნიშვნელოვანი
მნიშვნელოვანი შეხვედრა საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრთან, სადაც ვიმსჯელეთ მნიშვნელოვან საკითხებზე. Მჯერა რომ მსგავს შეხვედრებს ექნება ძალიან კარგი შედეგები განათლების სისტემის მიმართულებით. Ჩვენ გეგმავთ მასწავლებლებისთვის ტრენინგების შემუშავებას, უნივერსიტეტებს შორის მჭიდრო თანამშრომლობის ხელშეწყობას. Ასევე ჰქონდა ძალიან საინტერესო საუბარი პროფესიულ განათლებასთან დაკავშირებით. Მსგავსი სახის შეხვედრები ჩვენი ორი ქვეყნის მჭიდრო თანამშრომლობას მეტად შეუწყობს ხელს. Gudauri, Bakuriani, Goderzi da Mestia, Sakartvelos zamtris 4-ve kurortze cels turistebis gansakotrebuli raodenobas elian mizezi tavlis kargi safari gamartuli infrastruktura da evropul satkhlamuro kurortebtan shedarebit dabali pasebia kartuli zamtris kurortebis popularizatsiistvis specialura turistebistvis samdghiani musikaluri festivalebits daigekma. Gizgizi am sakhelzodebis kwesh turizmis departamenti motkhilamuroebis gartobas ukve pirveli tebevlidan sheetsdeba. Adgilobrivi da utsxoeli shemtsulevlebis garda magaltian regionebshi vizitorebistvis Specialurat მოეწყობა გასართობი სოფლები გამართება თეატრალური წარმოდგენები და სპორტული აქტივობები. Სათხილამურო კურორტებზე ღონისძიებები 18 დღის განმავლობაში გაგრძელდება. Zamtris kurortis moqvarulebs sezonis ganmavlobashi ekstremalur sportstan ertas sashvaleba eknebat kartul da utskhol musikosebs mousvinon. Turizmis eronuli administratsia satkhilamuro kurortze samdghian festivals itsxebs. Turizmis eronuli administratsiis mier akhali festivali zamtris festivali gizgizi iqebs starts. Es festivali 4-ve samtso satkhilamuro kurortze mteli zamtris ganmavlobashi gaimartseba. Fikrobt rom rogorts saertoshoriso ise adgilobrevi moqzaurebistvis es ekneba dam ამათებით ამახალისებელი იმისთვის რომ ეწვინონ სამთო სათხილამურო კურორტებს საქართველოში. Ახალი მუსიკალური პროექტი გიზგიზი ათულად გუდაურიდან 2 თებერვალს დაიწყებს. ზამთრის კურორტს უამრავი ვიზიტორი უკვე ყავს. Ადგილობრივ ბიზნეს სექტორს ამინდი და ინფრასტრუქტურა ხელს უწყობს რომ ტურისტებმა კომფორტულად დაისვენონ. ზამთრის ტურისტული სეზონი მიმდინარეობს წარმატებით. Რაც შეეხება თვითონ უშუალოდ სასტუმრო ჰოსპიტალიტი სექტორს, აქ როგორც რედკო როგორც ყველაზე უფრო მსხვილი წარმომადგენელი გუდაურში შეგვიძლია თავმოდ ვთქვათ რომ ყველაფერი არის იმისთვის რომ გუდაურში ტურისტმა კომფორტულად დაისვენოს. ფესტივალი გუდაურიდან ეტაპობრივად გადაინაცვლებს ბაკურიანსა და მესტიაში. კურორტებზე მუსიკალური პროექტის დაწყების მიზანი შიდა ტურიზმის განვითარება და საქართველოში საერთაშორისო მოგზაურების მოზიდვაა. მთელი ორი დღის განმავლობაში იქნება ყველაფერი რაც აუცილებელია იმისთვის რომ კარგი განწყობა შევიქმნათ სამთო სათხილამურო კურორტზე. Რა თქმა უნდა აღნიშნული ტიპის ღონისძიებები ხელს შეუწყობს მეტი ადამიანის დაინტერესებას როგორც შიდა ასევე საერთაშორისო ვიზიტორის დაინტერესებას რომ ისარგებლო უნიკალური შესაძლებლობებით რაც ჩვენ ზამთრის კურორტებზე გვაქვს. Gudaurs, Bakuriansa da Mestias, kurorti Goderdzits uertsdeba. Akhali musikaluri proektis pargleshi am sakurorto zonashi zamtris gasartobi soplebi moeqoba. Dagegmelia teatraluri tsarmodgenebi da svadasva aktivobebi. Kurorti Goderdzits masvidos festival Gizgis, mogersenebat kurorti snobilia zartis sportis moparutatvis, aseve gamdinare ikiden rom ufat modis kuveri taudebi. Gizitavs gauqvalos istrialis moparulebs. Traditsionulad kartodavshanobtan ertad qvalde uskhveli damsvnebeli, dzirtadi evropis khotnebidan, rogorits aris Italia, Shveitsaria Germania საფრანგეთი. Მსგავსი ტიპის ღონისძიებები, როგორიც არის გიზგიზი ხელს უწყობს რა თქმა უნდა კურორტის განვითარებას. Ახალი მუსიკალური ფესტივალი 2-4 თებერვალს გუდაურში, 9 თებერვალს ბაკურიანში, 17-18 თებერვალს გოდერძიზე, ხოლო პირველიდან 3 მარტის ჩათვლით მესტიაში ჩატარდება.